აფხაზეთში ტრაგიკულად დაღუპული ზაზა ბენდელიანის სახელობის რიგ 25 გათამაშების გამარჯვებული საბურთალო გახდა ფინალურ შეხვედრაში დავით ხიტირის გასულმა გუნდმა დინამოს აკადემია დიდი ანგარიშით 4-1 დაამარცხა სლევანა გათამაშებაში დაწესდა ერთი კვირის წინ გარდაცვლილი დავით პეტრიაშვილის სახელობის პრიზი ტურნირის ყველაზე ტექნიკური ფეხბურთელი და მისი მფლობელი ლუკა მამულაშვილი გახდა. ძალიან კარგი თამაში იყო, არც მოულოდი ესე რომ განვითარდებოდა თამაში, თუმცა კარგად ვითამაშეთ და ნავსი გავტეხე და საბურთალო მოიგო ბენდელასთან. მიხარია მართლა რომ ამ ადამიანებმა ორგანიზატორებმა დღემდე შეინარჩუნეს ეს, იმიტომ რომ კიდე ერთხელ დღევანდელმა მატჩმა დაადასტურა ამდენად მნიშვნელოვანია ბავშვების ახალგაზრდების და უფრო და უფრო ვითარდება ეს ტურნირი. ინტერესი იზრდება და ნახეთ რომ ათასობით გულშემატკივარი ფაქტიურად 1500 ადამიანი გულშემატკივარი მოვიდა და პატარა ვაჟკაცებს მომავალ ვარსკვლავებს ამხნევებდა და ეს არის ჩვენი ქართული ფეხბურთის ყველანდელი დღე.